მოგესალმები, ქეთი მივესალმები ჩვენს მაყურებელს. გადაცემაში ვისაუბრებთ ჩვენი ქართული ოპოზიციის თუ ნაცოპოზიციის განწირულ მცდელობაზე იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გამოიყვანოს ხალხი ქუჩაში, კიდევ ერთხელ შეეცადოს დესტრუქციას და არეულობის მოწყობას თბილისის ქუჩებში და შემდგომ საკუთარი პოლიტიკური გეგმების განვითარებას და ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ არ ერიდებიან ეს ადამიანები არაფერს ამ მიზნისთვის, მათ შორის ადამიანური ტრაგედიების გამოყენებას. ჩვენი სტუმრები იქნებიან პროფესორი და პოლიტოლოგი თამარ კიკნაძე და ანალიტიკოსი გია აბაშიძე. რამდენი აქცია უნდა დაგეგმოს ნაცკლასტერმა ისტერიული ხალხის მოპატიჟებით და რამდენჯერ უნდა დაინახოს სააკაშვილის რაზმმა, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას აღარ უნდა სოციოპათების რევოლუცია. პოლიტიკური აქტივით სპეკულირება აღარ ჭრის. თითიდან გამოწოვილი თემები კი, როგორც არეულობის გამომწვევი ნარატივები აღარ იყიდება. არ გაუმართლა გვარამიას და ჭუტას. მე-9 წელია ვერ ჩაიგდეს ხელში ისეთი დანაშაულები, როგორცაც მიშას დროს თვეში რამდენჯერმე ჩადიოდა ნაცების ხელისუფლება. არ იძლევა ოცნება სკანდალის საფუძველს. ამიტომ გადაწყვიტეს თვითონ გამოიგონონ სკანდალი და ხელი მოაწერონ ყველაზე უღირს საქციელს პოლიტიკაშიც და ჟურნალისტიკაშიც. მოაწყონ სპეკულაციები ადამიანების ტრაგედიებით. ივაჭრონ დაღუპული ადამიანების სახელებით. გამოამზეურონ მათი პირადი ცხოვრება. დააზარალონ მათი ხსოვნაც და მათი ოჯახებიც და ყველაფერი ეს იმისთვის, რომ როგორმე შექმნან მათთვის ესოდენ საოცნებო, რევოლუციური ვითარება და ოდნავ მაინც მიუახლოვდნენ 9 წლის წინ ხალხის მიერ მათთვის დამსახურებულად ჩამორთმეულ ძალაუფლებას. მორიგი დაანონსებული აქცია და მორიგი ფიასკოს მოლოდინი. დეტალები პოლიტიკურ პოსტში. სტუდიაში თამარ კიკნაძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ხალბატონო თამარ და მადლობა სტუმრობისთვის. შეკითხვა არის ძალიან მარტივი. რამდენჯერ შეიძლება ჩვენი ოპოზიცია ასე ცდილობდეს რაღაცა ისტერიული განწყობის, ისტერიული ფონის შექმნა საზოგადოებაში, ამისთვის იყენებდეს სრულიად შეუსაბამო, ასე ვთქვათ, მაგალითებს და სრულიად შეუსაბამო მოვლენებს, ხანდახან ადამიანურ ტრაგედიების გამოყენებასაც და ამის პოლიტიზირებასაც არ ერიდებოდეს, შემდგომ გამოიყვანოს ქუჩაში 1000-1500 ადამიანი და მე ეს ადამიანები უნდა არბენინონ პარლამენტიდან კანცელარიამდე, კანცელარიიდან პარლამენტამდე, პარლამენტიდან ქართული ოცნების ოფისში გაირბინონ გზად, მე საპატრიარქოსთან ვანდალური აქტები ჩაიდინონ და გაუშვან სახლში. მე რამდენად შეიძლება ასეთი სცენა ვიხილოთ? ხვალაც იგივეს აპირებენ თან. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. იცით რა არის, ახლა მე ჩვეულებრივი ადამიანის პოზიციიდანაც უყურებ ამ ყველაფერს, მაგრამ გარდა ამისა, როგორც პოლიტოლოგი, ისე ვაანალიზებ და უნდა გითხრათ, რომ აი ამ პოლიტიკური ტექნოლოგიების თვალსაზრისით ძალიან კარგად არის ეს პროცესი დაგეგმილი. ეხლა სხვა ის არის, რომ ამართლებს თუ არ ამართლებს ჩვენი მაყურებელი საქართველოს მოსახლეობა უბრალოდ 70 წლის განმავლობაში ისე გამოიბრძმედა, რომ უკვე უბრალო ადამიანიც კი ძალიან კარგად გძნობს, ხო? კი, როდის ატყუებენ და როდის მანიპულირებენ. ეხლა ნახეთ, როგორ დაგეგმეს მათ თავიანთი ეს მოქმედებები, ხო? და თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ იყო რამდენიმე მცდელობა იმისა, რომ სიტუაცია აერიათ. ხო, აი ტექნოლოგიურად ძალიან სწორედ აქვთ დაგეგმილი, იმიტომ რომ ჯერ პარტია გაიყო, ხო, გამრავლდა ეს ასეთი ფლანგი, ეგრეთ წოდებული ოპოზიციური. შემდეგ ტელევიზიები გაამრავლეს. მათ აქვთ ქსელი არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც ძალიან კარგად ფინანსდება, ხო? ასე რომ ის გავლენის აგენტები, რომლებიც საზოგადოებაში ქმნიან აზრს, საზოგადოებრივ აზრს ქმნიან, არა, ამისთვის მათ ტექნოლოგიურად ყველაფერი გააკეთეს, ხო? ეხლა დღესაც ნახეთ, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი. ისინი აპელირებენ იმაზე, რომ ირღვევა ჟურნალისტების უფლებები, რომლებიც ფაქტიურად აი ესე გამრავლებული ამ პოლიტიკური სტრუქტურის ნაწილები არიან, ხო? და ეს ერთი შეხედვით შეუიარაღებელი თვალისთვის, რომელიც არ არის საქართველოს პროცესებში ჩახედილი, ნახეთ, მაშინვე დაიწყო აპელირება იმაზე, რომ ესე იგი მოხდა ჟურნალისტების ხელყოფა, ნუ ეხა ის პროცესებიც როგორ წავიდა, მოგეხსენებათ, რომ იქ პროვოკაციებიც რო იყო, ამაში ეჭვი არავის არ ეპარება, ხო?
და აი აპელირებენ იმაზე, რომ ეხლა ირღვევა ჟურნალისტების უფლებები, ხო? მაგრამ ეს ჟურნალისტები ფაქტობრივად მხარეს წარმოადგენენ და არა მიუკერძოებელი ჟურნალისტები, რომლებიც უბრალოდ აშუქებენ ამათ. ამ ჟურნალისტებზე აუცილებლად გადავალთ და ვისაუბრებთ. მანამდე მინდა კითხოთ თქვენ თქვით, ისაუბრეთ ტექნოლოგიებზე, ხალხის ქუჩაში გამოყვანეს, პარტიები გაყვეს, ტელევიზიები აქვთ, არასამთავრობო ორგანიზაციები შექმნეს, მედიაში გაიდგეს ფეხი და ასე რაც შემდეგ. ძალიან სამწუხაროა, უნივერსიტეტებიც მათ ხელშია. ხო, შეიძლება ასეც იყოს, ამაშიც გეთანხმებით, მაგრამ ეს მაინც ყველაფერი არის აქტივი მათი, რომლის მიერ ორგანიზებული საპროტესტო აქციები მუხტს არ ატარებს. არც რაოდენობას ქმნის ხალხის, ხო? რიგითი მოქალაქეები ამ ქვეყანაში არ მიდიან აქციებზე, იმიტომ რომ არ უნდათ ნაცმოძრაობას და სააკაშვილის რევოლუცია ამ ქვეყანაში. შესაბამისად, აზრს კარგავს უბრალოდ აი ამის ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, წრეზე სიარული 9 წლის განმავლობაში და ამიტომაც ვარდებიან შემდეგ უკვე ისტერიკაში. ხო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ ქაოსს და არასასიამოვნო სიტუაციას ისინი ქმნიან და ჩვენ ძალიან დიდ დისკომფორტს, ზარალს გვაყენებენ, ხო მართალია, იგივე ვთქვათ. კი ბატონო, და ქვეყანასაც აფერხებენ აშკარად თავისი ეკონომიკით და განვითარებით. ამიტომ რაღაცა ზომები უნდა იყოს, ეხლა ნუ გასაგებია რომ არჩევნებია და მოსახლეობა მათ პასუხს გასცემს, ხო, ამ არჩევნებზე, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ აი მათი ქმედებები ესეთ დესტრუქციულ ხასიათს ატარებს და ჩვენთვის მოაქვს ზიანი. სულ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, ემოციურად ძალიან ძნელია ამ და სხვათა შორის ძალიან ბევრი ამბობდა, რომ 4 დღე რო გაჩერებულები იყვნენ ეს ტელევიზიებიც დაისვენეს და ძალიან კმაყოფილები იყვნენ, ხო? კი, იყო ასეთი კამპანია, სხვათა შორის ბევრს გული ნამდვილად არ დასწყვეტია იმაზე, რომ რამდენიმე ამ 4 ტელევიზიამ გააჩერა მაუწყებლობა, თუმცა აი ჟურნალისტებზე მივედით, ზუსტად ამაზე გვინდა საუბარი. რეალურად რა ვნახეთ ჩვენ ვნახეთ ეს ნიღაბ ჩამოხსნილი ადამიანები, აქტივისტები, დავარქვათ ამას, რომელიც თავისთავად ჯერ ჟურნალისტებს უწოდებდნენ და თავისუფალი კრიტიკული მედიის ნიღაბი ჰქონდათ მორგებული და შემდგომ უკვე დავინახეთ, როგორ შეიცვალა, როგორ გამოაჩინეს საკუთარი რეალური სახე და პოლიტიკური ინტერესები, გავიდნენ რუსთაველზე, იქ ხალხი, რომელიც მოიყვანეს მედია სოლიდარობისთვის უცებ აქცია გადააკეთეს ანტისახელისუფლებო რევოლუციური სენტიმენტების მატარებელ აქციას და მოითხოვეს ხელისუფლების გადადგომა და პრემიერ-მინისტრის გადადგომა. ანუ ეს ადამიანები პირდაპირ გადაიჭრნენ პოლიტიკაში. რას ნიშნავს, როდესაც ჟურნალისტი აკეთებს პოლიტიკურ განცხადებას? ის არის ჟურნალისტი თუ უკვე პოლიტიკოსი? თუ არც ერთია და არც მეორე? არა. ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ იმის თაობაზე, რომ ისინი აი ამ დადგმული სცენარის ერთ-ერთი შემსრულებელი, ესე იგი, პერსონაჟები არიან, ხო? გარდა მაგისა, მალე ვნახავთ როგორ ჩანს პოლიტიკაში ამ ადამიანებს, მაგრამ ამ ეტაპზე ზოგადად ჟურნალისტიკას არ აზარალებენ? ხო, ჟურნალისტიკა დაზარალებულია და დღეს ეს არა მარტო საქართველოს პრობლემაა, არამედ მთელ მსოფლიოში დღეს ჟურნალისტიკის აი ესეთი ქმედებები აღიქმება როგორც ძალიან დიდი პრობლემა მთლიანად საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ დღეს ჟურნალისტიკა ძალიან შემოსავლიანი გახდა და რატო გახდა? იმიტომ რომ ის არის მოსახლეობის მანიპულირების ძალიან მძლავრი იარაღი. ეხლა რაც შეეხება ჩვენ ჟურნალისტებს, ნახეთ, ეს სცენარი როგორ იყო გათამაშებული, ესე იგი, მათ თავი ჩააყენეს დაზარალებულების პოზიციაში, ხო? აი, სამართალში არის ესეთი ცნება, ვიქტიმიზაცია, რომელიც აგრეთვე დასჯადია. მე არ ვიცი, ეხლა მე მგონი ჩვენ სამართალში ესეთი მუხლი არ არსებობს, ხო, მაგრამ ეს იყო აშკარად გამოკვეთილი ქმედებები და ამ ქმედებების მთავარი მიზანი იყო, რომ მიეღწიათ ამ შედეგისთვის, ხო? რომ ისინი აღმოჩენილიყვნენ დაჩაგრულების, ესე იგი, დისკრიმინირებულების ადგილას, რომ შემდეგ აი ეს ხმა მოეღოთ და ნახეთ, როგორ აწარმოებენ ისინი ამ სარეკლამო კამპანიას, ხო? ამ PR კამპანიას მთელ მსოფლიოს მოდეს, რომ ესე იგი, ჟურნალისტებს საქართველოში, აი ეს მე ისიც კი გამიკვირდა, რომ რუსეთის არხებზეც კი ესეთი ინფორმაცია გავიდა, რომ საქართველოში თურმე აი მოხდა ხელყოფა ჟურნალისტების, ხო? ანუ ნაწილობრივ მათ თავიანთ შედეგს მიაღწიეთ, იგივე სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, ხო? ევროპელი ჩვენი
ესე იგი პარტნიორების განცხადება ნაწილობრივ მათ ამას მიაღწიეს, ხო? მეორე არის როგორი განწყობაა საქართველოში მოსახლეობის. მოსახლეობამ ყველაფერი ძალიან აი ეს ჯანსაღი ნაწილი, რომელიც მათ არ უჭერს მხარს და ეს საკმაოდ დიდი ნაწილია, იმიტომ რომ ძალიან აბსოლუტური ძალიან უმრავლესობა ცოტა ასეთია. თუ უჭერს მათ მხარს და ეს ძალიან კარგად ჩანს მათ მიერ ორგანიზმ. მიუხედავად ამისა, რომ რუპორები არიან, ხო? აი ამ ნაციონალური მოძრაობის მიხეილ სააკაშვილის 4 ტელევიზია, მაშინ როდესაც ხელისუფლება მაგალითად მესუის იმას საყვედურობ ხოლმე, რომ არ არის ისეთი ობიექტი. თვითონ პირველი არხიც, ხო, საზოგადოებრივი მაუწყებელიც კი ხანდახან მათ რაღაცა მესიჯებს აჟღერებს ხოლმე, ხო? მაგრამ მიუხედავად აი ამ ფონისა არა ჩვენი მოსახლეობის პოლიტიკური კულტურა ძალიან არის გაზრდილი და ამიტომ ისინი და რაღაცა ამას ძალიან კარგად ხედავს ზოგადად მანიპულირება შეიძლება ზოგს ოცნებაც არ არის მოწონს. ტყუილი. იცით, შეიძლება რაღაცა პრეტენზიები აქვს. ეხლა მართველი პარტია რომ ყოველთვის არის ძალიან დიდი პრეტენზიები. მაგრამ, როდესაც ალტერნატივად შენ ესეთი ძალა გაქვს, არა, ბუნებრივია რომ ისევ იმ ძალას უჭერ მხარს. მოდი აი ალტერნატივა ახსენეთ და როგორი ძალაა დღეს რეალურად ხელისუფლების ალტერნატივა, ხო? აქამდე ეს იყო რევოლუციური, რევანშისტული განწყობის ალტერნატივა თუ შეიძლება ამას დავარქვათ საერთოდ ნაცმოძრაობა და ნაცკლასტერი, ზოგადად ნაცოპოზიცია, რომელიც ყველანაირად იბრძოდა ხელისუფლების წინააღმდეგაც და სახელმწიფოს წინააღმდეგაც და ახლა ამ ყველაფერს უკვე დაემატა მათი ახალი მიდგომა თუ ასე ვთქვათ, რეალური სახის გამოვლენა, რაც გამოიკვეთა უკვე ეკლესიასთან ბრძოლაში და თვითონ გაავლეს პრინციპში ეს დიდი წყალგამყოფი მათსა და ხელისუფლებას შორის და თვითონ დარჩენ მეორე მხარე, სადაც მოირგეს ბოლშევიკური, ასე ვთქვათ, ნეობოლშევიკური ტერმინოლოგია და მიდგომები, მაგრამ მთავარი პრობლემა ის არის, რომ ეკლესია გახდა მთავარი თავდასხმის ობიექტი აი ამ ნაწილის, საზოგადოების ამ ნაწილისგან. ანუ შეურაცხყოფა, თავდასხმები, ვანდალიზმი პირდაპირ საპატრიარქოზე, ეს ყველაფერი აი ამის სამიზნე გახდა უკვე დღეს ეკლესია. თუ ეხა მათ მოქმედებებს გადავაოლებთ თვალს, არა ესეც ძალიან ნათლად იკვეთება, როგორ მოქმედებენ ისინი და ალბათ მეთანხმებით, რომ აბსოლუტურად მოწყვეტილები არიან ისინი საზოგადოების რაღაცა სიმპათიებს, მოთხოვნებს და ასე შემდეგ. მაგრამ ესეც სხვა რამით არის. მე ადრეც თქვენ გადაცემაში ვთქვი, რომ ძირითად აქცენტს ისინი აკეთებენ საგარეო ურთიერთობებზე და აი თამარ ჩერგოლეიშვილს მეთქი ერთხელ მან განაცხადა ესეთი რაღაცა, რომ ბოკერიას სულაც არ ჭირდება ის, რომ იგი პოპულარული იყოს საქართველოს მოსახლეობაში. მას აქვს, ეს მე მის სიტყვებს გეუბნებით. მას აქვს არაჩვეულებრივი კავშირი საზღვარგარეთ და ეს იმის მაჩვენებელი არის, რომ იგი ყოველთვის იქნება ზედაპირზე. თუმცა დღეს ვხედავთ რა მოუტანა გიგა ბოკერიას ამნაირმა დარიგება. ხო, იმიტომ რომ მესიჯები, რომ წარმოიდგინეთ ახლა აბსოლუტურად არაპოპულარულ მესიჯებს ახმოვანებენ, ხო? ეკლესია, რომელიც არის ყველაზე მაღალი რეიტინგის მქონე ინსტიტუტი. იმასაც ხო იცით, რომ 1000 შეგზავნილი ადამიანია იქ, ტელევიზიები ფინანსდებიან ძალიან კარგად იმისთვის, რომ გადაცემა არ არის. რომ არ იყოს, ესე იგი, ეკლესიის დისკრედიტაციის მცდელობა, ხო? მაგრამ აი ეს შინაგანი კოდი, რომელიც ხალხს აქვს და მართლაც ჩვენ აქამდე მართლმადიდებლობა მოგვიტანა, ჩვენმა ეკლესიამ ძალიან დიდი როლი ითამაშა ისტორიულად და ეს რაღაცა ჩვენ წინაპრებიდან მოგვდგავს, ხო, ეს კოდი, რომელიც გვეუბნება ჩვენ, რომ ეკლესია ის ძალაა, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი იდენტიფიცირების, ანუ ტრადიციული ღირებულებების დამცველი და ბასტიონია. ხო და დღესაც გამოჩნდა, ხო, რომ ეკლესია დადგა იქ, სადაც უნდა დამდგარიყო. ისინი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საერთოდ არც განცხადებებს აკეთებდნენ და ძალიან მოკრძალებულად იქცეოდნენ და არ ამბობდნენ, რომ ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით, მაგრამ როდესაც უკვე თვითგადარჩენაზე მიდგა საქმე და ეხლა ჩვენ თვითგადარჩენის პრობლემა გვიდგას, ხო? ჩვენ წინაშე ეს აქ უკვე ეკლესიაც გამოვიდა და თავისი ძალიან ისეთი ავტორიტეტული სიტყვა თქვა. დიახ. მოდი გადავიდეთ აი ამ ნარატივებზე ვისაუბროთ, იმ ნარატივებზე, რომლის დანერგვასაც ცდილობს ოპოზიცია, რითაც წესით მათი აზრით ხალხი ქუჩაში უნდა გამოიყვანონ.
და როგორც ცდილობენ ისინი ყველანაირი განსხვავებული აზრის ჩაკვლას და ჩახშობას გარდა იმ ერთი აზრისა, რომელსაც ხშირად ნიკა გვარამია გააჟღერებს ხოლმე, ხო? რითი ხდება საზოგადოების აზრზე მანიპულირება? როგორ ხდება ამ ისტერიული ფონის ზემოქმედება ადამიანებზე? იმ ნარატივების მიხედვით რას მათავთ? ну, ძირითადად ისინი აპელირებენ ამ ლიბერალიზმის პოსტულატზე, რომ ესე იგი უნდა იყოს დაცული ადამიანის უფლებები და გამოხატვის თავისუფლება, მაგრამ ესეც ცალმხრივად ხდება, ხო? აი ეს ცნობილი ეხა ყველა იცის, რომ რა არის ამ ლიბერალიზმის ამოსავალი წერტილი, ხო? ეს ვოლტერის ცნობილი სიტყვები, რომ მე მძაქს, რასაც შენ ამბობ, მაგრამ კუბოს უკანასკნელ კარამდე დავიცავ შენ უფლებას, რომ თქვა შენი სათქმელი. დღეს ეს ხო არა გვაქვს ჩვენ, არა? თვითეული ჩვენთაგანი, რომელიც მათ აზრს არ ვიზიარებთ, არა, ძალიან დიდი ბულინგის მსხვერპლი ვარ. ეს მე ჩემ თავზეც გამომიცდია და ხშირად ისე აგრესიულად გამოხატავენ ამ ყველაფერს, რომ რა ვიცი, შეიძლება ბევრმა ადამიანმა თავისუფლად არც კი გამოთქვას რაღაცა. აი, როგორი რეალობაა? უმრავლესობას არ აქვს იმის უფლება, რომ გამოთქვას საკუთარი აზრი, რომელიც აი ამ უმცირესობის აზრს ეწინააღმდეგება, ანუ უმრავლესობის გამოხატვის უფლება იზღუდება ქვეყანაში, აშკარად იზღუდება და ყველანაირად ცდილობენ აი ამ უფლების უზურპირებას ეს უმცირესობა. და თუ გაბედავდა რაიმე სიტყვი საწინააღმდეგოს, თავს დაგესხმებიან, გაგაშავებენ, გაგლანძღავენ სოციალურ ქსელებში, ტელევიზიებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაღაცა უბედურებად გამოგაცხადებენ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ხომ ძალიან მძიმედ შეიძლება მათ შემოუბრუნდეს. ეს ხო აგრესიას აგროვებს ადამიანებში, ხო? ძალიან სენსიტიურ, ემოციურ საკითხებზე, ხო? არა, აგრესიაზე თვითონ ლაპარაკობენ, მაგრამ საერთოდ აი მე ესეთი განცდა მაქვს, რომ საზოგადოების უმრავლესობა არის დაჩაგრული. იმიტომ რომ ისინი აკეთებენ, რასაც მათ ესე იგი რაც უნდათ, იგივე მაგალითად ავიღოთ პარლამენტში მათი შევარდნა და საპარლამენტო სხდომა და ბიურო ჩაშალეს, ხო, მაგრამ ამის გამო მათ პასუხს არავინ არ სთხოვს, ხო? და ისინი კიდევ ითხოვენ, რომ პასუხი მოეთხოვოს, ესე იგი მოპირისპირე მხარეს, რომელმაც თავისი უფლებები გამოხატა. ეხლა ის ნათელში იყოს მისი სული ლექსო შამათავას ლაშქარავასი, მაგრამ იცით ღმერთო ნუ მიწყენა მისი სიკვდილიც აი წინასწარი ახლა ჩვენ საბოლოო დასკვნა არ აქვს და ამიტომაც სხვადასხვა თავს ვიკავებთ ხოლმე ჩვენი ვერსიების გამოთქმისგან განსხვავებით მათგან. ახალგაზრდა ადამიანი წავიდა და ეს ძალიან დასანანია, მაგრამ ნახეთ სავარაუდო ვერსია რა არის, ხო? ესეც იმ ცხოვრების წესიდან გამომდინარე, რომლის პროპაგანდირებასაც ისინი ეწევიან, ხო? დღეს საქართველოს აქვს სერიოზული დემოგრაფიული პრობლემა და ჩვენ პირიქით უნდა პროპაგანდირება მოვახდინოთ ჯანსაღი ცხოვრების წესის, სპორტის, ხო, განათლების და არა ვთქვათ იმ დამოკიდებულების და ვთქვათ რაღაცა ერთსქესიანების ქორწინების და ასე შემდეგ. სრულიად აი პრაგმატული რაღაცა ინტერესებიდან გამომდინარე, ხო? და მე ძალიან აი კმაყოფილი ვარ, რომ ადამიანურად რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ამ პროცესებს სწორად აღიქვამს და ეხა არავინ არ ჩაგრავს ჩვენთან. ჩვენ აი კულტურაში არ არის ხო მართალია ის რომ ვიღაცა მაინდა-მაინც დაჩაგრო, ხო? იგივე მაგალითად ის Black Lives Matters და რომელსაც ჩვენ თავზე გვაქვს, ეს ჩვენი პრობლემა არ არის, ხო? ეს არის იმ კოლონიზატორი სახელმწიფოების და ერების პრობლემა, რომელმაც მოახდინა აი ამ ესე იგი სხვა ერების კოლონიზება და მათი მონობაში და შემდეგ დისკრიმინირება და ასე შემდეგ. თუ ქართულ ტრადიციებს და ისტორიას გადავხედავთ, არა ჩვენთვის არ არის დამახასიათებელი ეს მოვლენები. ბოლო წუთი გვჭირდება ქალბატონო თამარ და არ გიჩნდებათ ესეთი განწყობა, განცდა, რომ აი ეს მცირე ნაწილი საზოგადოებისა, ეს ნაცკლასტერი რაც არის და მათთან აფილირებული ჟურნალისტები ვაჭრობენ ყველაფრით, რითაც შეიძლება ვაჭრობა. ვაჭრობენ ადამიანური ტრაგედიებით, ადამიანების ხსოვნით, მათი ოჯახებით, მათი ოჯახის ინტერესებით, მათი ტრაგედიებით და უბედურებით. ოღონდაც საკუთარი პოლიტიკური მიზნები რაღაცნაირად მოახვიონ თავზე საზოგადოებას და საკუთარი გაიტანონ.
სამწუხაროდ ეს ძალიან აშკარად ჩანს და მათი ქმედებები არა აი ვერავით არ კრიტიკას ვერ უძლებს და გარდა მაგისა ყველაზე ძალიან მე მაგალითად მწყის რომ ისინი ესე აშკარად ილაშქრებენ ქართული ეკლესიის წინააღმდეგ და შეურაცხყოფას აყენებენ და ეს აი რაღაცნაირად ღმერთისაგან არ არის ხოლმე დაურჩელი და მე მათ მოუწოდებ რომ დადგნენ ისევ სწორ გზაზე და ესე იგი ჩადგნენ ჩვენი ერის და ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებში და აი სახელმწიფოს კიდე ხელისუფლებას მოუწოდებ რომ რაღაცა ცვლილებებია გასატარებელი ალბათ ჩვენი იდეოლოგია უნდა შევიმუშაოთ და აი ამ იდეოლოგიის მიხედვით აი ჩვენ უნდა მოვახერხოთ აი ამ გავლენის ჩვენი აგენტების შექმნა და აი ამ საქართველოსთვის ხელსაყრელი და სასარგებლო იდეოლოგიის აღზრდა ელემენტარულად მოსახლეობის აღზრდა აი ამ ღირებულებებით, რომელიც საქართველოს უზრუნველყოფს რა რაღაცა წარმატების გზაზე გავიდეთ. ვიმედოვნოთ, რომ ამ აბსურდების ეს თეატრი დასრულდება და თითიდან გამოწვეული თემების აღარ გამოიწვევს აქციებს და აქციების კი ბატონო, მადლობა სტუმრობისთვის, საუბრისთვის. პოლიტოლოგი და პროფესორი თამარ კიკნაძე იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ რეკლამის შემდგომ დავბრუნდებით. გია აბაშიძე შემოგვიერთდება, ასე რომ დარჩით ჩვენთან და დაგველოდეთ. დავბრუნდით სტუდიაში. გია აბაშიძეა ჩვენი სტუმარი. გია, მოგესალმები და მადლობა სტუმრობისთვის. არ ეშვება ჩვენი ნაცკლასტერი და ნაცოპოზიცია აბსოლუტურად უაზრო და არაფრის მომცემი აქციების გამართვას და ორგანიზებას თან ამისთვის ცდილობენ გამოიყენონ ყველაზე უფრო არ ერიდებიან მოკლედ არაფერს. ადამიანური ტრაგედიის გამოყენებასაც არ ერიდებიან და ცდილობენ რას რომ როგორმე საზოგადოება წამოაგონ ისტერიაზე, ხალხი მერე ერთი 1500 კაცი მივიდეს პარლამენტთან, მერე პარლამენტიდან კანცელარიასთან, კანცელარიიდან პარლამენტთან, პარლამენტიდან ქართული ოცნების ოფისთან და შემდგომ ეს ხალხი დაიშლება და შემდგომ ისევ ახლიდან. როდემდე უნდა იარონ აი ამ ერთ მოჯადოებულ წრეზე? მივესალმები არხის მაყურებელს. გრძელდება ის მართლაც იაფასიანი ტრაგიკომიკური აქციები, რასაც წლების განმავლობაში უყურებს ქართული საზოგადოება და უყურებს არა მხოლოდ საქართველოში, ხო? ფაქტია ის, რომ ახლა უკვე დაიკარგა ყველანაირი ჟურნალისტური რაღაცა სტანდარტები, მიუკერძოებლობა, ნეიტრალურობა და ასე შემდეგ, ხო? ახლა ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, მათ ჟურნალისტებს აღარ უწოდებ, დიდი ხანია გახდნენ ქუჩის პოლიტიკური აქტორები, ხო? სცენაზე მოუწოდებენ და უყურეთ, აქ თავარი რა არის იოანე, ხო? და საზოგადოებაც ამას ხედავს და უსმენს, რომ აქ ცდილობენ, მაგრამ არც გამოუვათ არასოდეს, იმიტომ რაც არ არის, ის არ არის. ცდილობენ განაზოგადონ ეს დანაშაული და მთლიანად ჩირქი მოსხონ საეკლესიო დასს, საპატრიარქოს, პატრიარქს, უშვერი სიტყვებით ლანძღავენ, უშვერი და მიუღებელ მოწოდებებს აკეთებენ და ვინ? რომლებიც ესე იგი არჩევნებამდე რომ დასჭირდებათ, ხო, სააკაშვილს და მის ასე ვთქვათ თანაგუნდელებს აპიარებენ, რომ 600 ეკლესია აშენეს და ასე შემდეგ. შემდეგ იღებენ ზუსტად იგივე სახეს, რაც რეალურად ასახავს მათ ბუნებას და მათ პიროვნულ თვისებებს, ხო? და ასეთი ანტიეკლესიური ფსევდოლიბერალური, ხაზგასმით ვამბობ, ფსევდოლიბერალური, ფსევდოდასავლური ღირებულებებით საქართველოში ისინი ვერასოდეს ვერ დაამკვიდრებან აი ამ ფსევდო ყალბ, ასე ვთქვათ, ინსტიტუტებს, ფასეულობებს და ღირებულებებს. ასე არა მოქმედებს, არ მუშაობს. არც ევროკავშირი, არც ცივილიზებული დასავლეთი, სადაც პატივს სცემენ როგორც ღირებულებებს, ასევე ინსტიტუტებს, ასევე ტრადიციებს. საქართველოს, ასე ვთქვათ, საზოგადოების უდიდესი ნაწილი და ეს კვლევებითაც ჩანს, ზუსტად ასეთი ტრადიციული და უფლებადამცველი ევროატლანტიკური სივრცისკენ მიისწრაფის და არა ხელოვნურად გამოგონილი, ასე ვთქვათ, ღირებულებათა ფასეულობების ჭალებში ქვეკატეგორიებით. უკაცრავად, ეხლა, მაგრამ იცით რა არის, თუნდაც დასავლეთში რო ავიღოთ, იქაც არის ეს რღვევა და სრული კრიზისი, ეხლა, ნურავი იფიქრებს, რომ დასავლეთში, თქვათ, ერთფეროვანი სიტუაცია, ეხლა, წეგან ვახსენეთ, ხო, ეთერამდე
ჟურნალმა ეკონომისტმა, ხო, რომელიც ლიბერალების ერთ-ერთი ასე თქვა, ფსევდოლიბერალებს ერთ-ერთი ციტადელია, წერს და აკრიტიკებს წავეთ იტალიის საფეხბურთო გუნდს, რომ გუნდში არ აყავთ ფერად კანიანი, ხო? მოდით ახლა სხვა კოტირებაც დავაწესოთ, ხო? ისევე როგორც თქვა ოსკარებზე დააწესეს, რომ ესეთი თუ არ არის ფილმი ვერ მიიღეს. ანუ აი ამ ფსევდოლიბერალისთან არის ყველა, მარტო ეს საქართველოში არ ხდება სამწუხაროდ. იოან, ეს არის სოფლიოში და საქართველოსთან შეეხება, მაგრამ აქ იმდენად ფეიკურად აკეთებენ და იმდენად უნიჭოთ, იმიტომ რომ სიღრმისეული ცოდნა აი ამ შესრულების არ არის. თავარი რა არის და რატო შეეხება ახლა შენ კარგ თემას. ის რომ ეს არის საერთო ტენდენცია შეიძლება მავნე დროებითი, შეიძლება დროებითიც იყოს, შეიძლება არც იყოს დროებითი, ამის თქმა ძნელია, მაგრამ ის რომ ეს არის ცუდი ტენდენცია, ამას ამბობენ და ხედავენ ევროკავშირშიც ხედავენ საქართველოშიც. მთელი პრობლემა რა არის? მთელი პრობლემა ის არის, რომ ეს ჩვენი ოპოზიცია აქამდე თუ იყო მხოლოდ რევანშისტული და რადიკალური და რევოლუციონერები თვითონ შინაგანად, დღეს ამას უკვე ემატება მათი ანტიქრისტიანული სენტიმენტები და ბრძოლა უკვე ყველაფერი ტრადიციული, ყველაფერი ღირებულის, ყველაფერი იმ ტრადიციული ქართული ქრისტიანული ცხოვრების წესის მიმართ, რაც საუკუნეების განმავლობაში ჩამოყალიბდა. და როგორ ცდილობენ ამ ყველაფერს? ცდილობენ აი ამ ცრუ ფეიქ ნარატივების, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის თავზე მოხვებით, ხო? ერთ-ერთი მათგანი ძალიან მარტივი და უკვე რაც ძალიან ხშირად ჩანს, ხო? თურმე როგორ მოუწოდა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ძალადობისკენ საზოგადოებას 5 ივლისს, როცა გააკეთა განცხადება. არა და რეალურად პრემიერ-მინისტრის განცხადება ერთ-ერთში შეესაბამებოდა იმ, ასე ვთქვათ, მუხლს და იმ მოწოდებას და პათოსს, რომელიც არის ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციაში ნათქვამი მე-10 მუხლში, ამაზე ვისაუბრია ჩვენ. აი ამას გაეროს კონვენციაში, დიახ, ფაქტია, რომ როგორც ახლა მანამდე აღვნიშნე, რომ უცოდინრობა ახასიათებთ ჩვენ ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტებსა და ეგრეთ წოდებულ აქტივისტებს, ანუ ნაციონალური მოძრაობის პარტიული მუშაკები, მარტივად, ხო, უბრალოდ ახლა ზოგს NGO-შნიკის მანტია აქვს, ზოგს ჟურნალისტის და ზოგს რაღაცა თუნდაც სახალხო დამცველის მათ შორის, ჩვენი ისტორიის და სამარცხვინოთ, ხო? მაგრამ დაუბრუნდეთ ამ საკითხს, ხო? როდესაც დანაშავეებს კი ბატონო ერთი გამოვლინდა, არაერთი გამოვლინდა, კიდევ გამოვლინდება. არავინ არ იფიქროს, რომ ჩვენ თუნდაც ეს არხი და თუნდაც თქვათ საზოგადოების ეს უდიდესი ნაწილი ვამართლებ ძალადობა კატეგორიულად მრავალი ძახილის ნიშნით მიუღებელია ძალადობა. ეს არ ამართლებს მაგრამ ხსნის გარკვეულწილად, არანაირად გამართლება. ახსნა აქვს ამას ერთგვარი, რომ ის ტელეძალადობა ფსიქიკაზე, ის ტერაქტი, ასე ვთქვათ, სატელევიზიო ტერაქტი, ჭორების, ბინძური ცილის წამების, რაც წლებია მოდის არა მხოლოდ საპატრიარქოზე და ღირებულებებზე და ტრადიციებზე, არამედ საზოგადოების ცნობიერებაზე, რომ მანიპულაციები, რა თქმა უნდა, ისეთ საზოგადოებაში, ისეთ ქვეყანაში, რომელიც ვერ დაიკვეხნის თავს, რომ საკმაოდ განათლებული ქვეყანაა, დამოუკიდებლობის წლებს გულისხმობ, ხო? ფაქტია ეს აისახა ყველაფერი, არა მხოლოდ 5 ივლისს, არამედ სხვაგან, მაგრამ ეს არანაირი გამართლება კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, მაგრამ იცით რა არის? მიკვირს, რომ ადამიანები გამოსავალს კი არ ეძებენ, რომ პოლიტიკური ქულები დაუწერონ იმ კიეველა პოლიტიკურ მაწანწალას სააკაშვილს, რომელიც ასევე ცდილობს, რომ საქართველოსა და უკრაინას შორის კიდევ ერთხელ გააჩინოს ბზარები გუშინდელი მისი სამარცხვინო გამოსვლა, რომ პატარა საქართველოს უნდა ელაპარაკოთ თითის დაქნევითო, უკრაინა 24-ზე განაცხადა, აი ეს პოლიტიკური მაწანწალა კვებავს ამ ძირითადად უვიცებს 100-200 სიტყვის ცოდნე ტრეინინგებზე ნასწავლ პოლიტიკურ მუშაკებს, როგორ უნდა ებრძოლონ საქართველოს ეკლესიას, საქართველოს სახელმწიფოს და აი ამ სისტემას ფასეულობათა, რაც იცით რა არის? ბარემ, ასე ვთქვათ, დასაკვეხნი გვაქვს, რომ ჩვენი ტოლერანტობით არა ისეთი ფსევდო, როგორც იმა ბანაკს ახასიათებს სააკაშვილის გარშემო, რომ თქვენ ახსენეთ ახლა გადაცემის პირველ ნაწილში, რომ ესე იგი თუ მათ სიმართლეს არ მიყვება ვიღაცის გამონათქვამი, ის არის მოსაშთობი, ასე ვთქვათ, გასაჩერებელი და ასე შემდეგ. ეს არის ხო ნეოტროცკისტული სტანდარტი, ხო, რევოლუციური, ხო და დღეს ჩემ ბლოგში ზუსტად ეგ მაქვს, დიდი გადაცემის მერე გავარო, რომ ეს არის აი მართლაც და ბატონი ედიშერი გვენეტაძე ხშირად ახსენებს ხოლმე, რომ გაზეთი რო იყო 20-იან წლებში გასული საუკუნის ბოლშევიკების, ხო, უღმერთო, ხო, ბიზბოჟნიკ. აი ზუსტად იგივე ნარატივები ეკლესიას დაარტყან, ფასეულობებს დაარტყან, ხო? ის ზუსტად იგივეს აკეთებენ ეხლა ეს
სამარცხვინო ბოროტი კლოუნები და არ გამოვა კიდევ ერთხელ ვიმეორებ არაერთი აგებს პასუხს მიუხედავად საკუთარი პოლიტიკური აფილიაციისა თუ კუთვნილებისა ამა თუ იმ ჯგუფის წევრია დააშავე იცით რას ლაპარაკობთ ახლა იოანე მოგბეზდა უკვე ერთი და იგივე ლაპარაკი რომ 2x2 4-ია დააშავე კანონის წინაშე აგებ პასუხს. თუმცა კი რა არის ერთია რომ შეიძლება ხშირად გვიწევს ამის გამეორება ვიღაცებისთვის და ამ ყველაფრის ახსნა, მაგრამ მეორეა ის რომ ეს არის საჭირო და აუცილებელი. ამას ქმნის მათგან შემოთავაზებულია ეს სრულიად გაუგებარი ისტერია. ხო აი კიდევ ერთი ესეთი მზაკვრული შეკითხვა, რომელსაც ძალიან კარგად იყენებენ ხოლმე, რატომ არ იყო ჟურნალისტების უსაფრთხოება დაცული აქციაზე, ხო თითქოს გეგონება რომ აი იცოდა ვიღაცამ რომ ჟურნალისტებზე მოხდებოდა დილის 12 საათამდე თავდასხმა და პოლიციამ არ დაიცვა და სპეციალურად განერიდა ეკაურობას რომ იქ რაღაცა ძალადობა მომხდარიყო. ასეთი არგუმენტით ხო ჭალებში ხო როცა საუბარი გვაქვს ასე ვთქვათ კონტრარგუმენტზე რა არის მეორე მხარის არგუმენტი ხო 3200-მდე პოლიციელი იყო გამოსული იმისთვის რომ უსაფრთხოება ყოფილიყო დაცული და ძალიან მალე სრულიად მოულოდნელად 20-მდე ლოკაცია გაჩნდა დაპირისპირებისა ხო ხო არ შეიძლება მართლა მთელი საქართველოსდან მოხსნა ყველგან პოლიცია პატრული სამართალდამცავი ხო და მხოლოდ თბილისში ჩამოიყვანო ერთი აქციის აი ასეთი ლოგიკით ჭალებში ეგრეთ წოდებული ლოგიკით იგივეა შეიძლება ასე ვთქვათ ჭალებში გავკიცხოთ და დავგმოთ ვაშინგტონში კაპიტოლიუმში 6 იანვარს შეჭრილი ასე ვთქვათ აგრესიული დემონსტრანტები ხო რატო ვერ უზრუნვენ ხო კაპიტოლიუმის პოლიციამ და სპეცსამსახურებმა ხო შარშანდელი გამოსვლები კი Black Lives Matter რატო ვერ უზრუნვენ ყავს დააქციეს და დაამტვრიეს ყველაფერი და გუშინ იყო ძალიან ასე ვთქვათ სამაგალითო კადრები გუშინ ჩემ Facebook გვერდზე იყო დიდი ამბავი ასე ვთქვათ რეზონანსული ატეხილი რატო გუშინ დემოკრატების კონგრესვუმენი ქალბატონი ბეითი 9 პროტესტის გამხატველთან ერთად შევიდა სენატის ასე ვთქვათ ერთ-ერთ საჯარო სივრცეში სადაც გამოხატა უკანონო პროტესტი იმიტომ რომ სენატის და ისევ კონგრესის ბევრ ადგილას პროტესტის გამოხატვა მიუღებელია სამჯერ გააფრთხილა პოლიციამ არ დაემორჩილენ მივიდნენ კონგრესვუმენს არ აქვს მნიშვნელობა დემოკრატია თუ რესპუბლიკა დაარდეს პლასტიკური ხელბორკილები სხვა 8 ადამიანს და წაიყვანეს პოლიციაში და ოღონდ ჩვენი ასე თქვა ტაკი მასხარებისგან განსხვავებით პარლამენტში რო დარბოდნენ ჭინკებივით ხომ ისინი კი არ გაუძალიანენ პოლიციას ყველა მხელები უკან დააწყო და მშვიდად არანაირი ჭიდაობა იქ არ იყო პროტესტი გამოხატა იცოდნენ სასჯელი კი პოლიცია რო წაიყვანდა მაგრამ სცენები არ დადგა არა და მოქალაქეობრივად მოიქცნენ არ დაიწყეს იქ მონაყვირილი პოლიციელებს არ დაუძახეს და ასე შემდეგ როგორც აქ ჩვევიათ მართლა პოლიტიკურ უვიცებს და ესე მშვიდად გაყვნენ და მე იყო ასე ვთქვათ გამოხმაურება საზოგადოებისგან კი მაგრამ ელენე ხოშტარია რო კივის წივის და აგინებს პოლიციას ასე ვთქვათ საღებავი რომ მიასხა მთავრობის შენობას კიდე სხვები ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები რო კივიან წივიან შეურაცხყოფები შეურაცხყოფა საღებავის შესხმა კვერცხების დაახლა სწორად შორის აქ მახსენდება ნიკა გვარამია იქვეხნიდა შემდეგ რომ მშვიდობიანი დემონსტრაციის ფორმა არისო საღებავის გამოყენება და კვერცხების სროლაო გაბედოს ვაშინგტონში აბა გაბედოს მან და ხოშტარია მან გრიგოლი ვაშაძე მიგივე ამ სტანდარტით ნიკა გვარამიას რომ დაასხას ვიღაცამ ერთი ვედრა საღებავი თავზე და 50 კვერცხი დაახალოს შემდეგაც იტყვის რომ ეს მშვიდობიანი გამოხატვის ფორმა იყო არა ეს არ იყო ეს იქნებოდა რაღაცა ბიზინა ივანიშვილის დაკვეთილი აი მორიგ ზღაპარს იმას იზამს მაგრამ გაბედოს ხო დადის გვარამია და მისნაირები ხო აი ვაშინგტონში გაბედოს და ერთი უთხრას პოლიციელს გავსი რამ ან შეასხას ან რაღაც გამოხატოს რაღაც თავისი აზრის თავისუფლება ხო ხელბორკილებით ახოხიალებენ ასფალტზე მაგრამ იცით რა მაგას ვამბობ შერჩევითად არის რა ამათ რაც აწყობთ იმას ამბობენ რაც არ აწყობთ ამას ამბობენ გააფერმკტალეს ზაზა გახელაძის გამოშვება გააფერმკტალეს ისიც ეცადნენ ყოველ შემთხვევაში როდესაც საქართველოს შუამავლობით მოხდა სომეხი ტყვეების სომეხეთის მოქალაქე ტყვეების გამოშვება ასე შემდეგ ან მათ ხო არ უხარეთ სპორტშიც კი არ უხარიათ და კულტურაში საქართველოს მიერ მიღწეული წარმატებები რადგან სააკაშვილი და მისი ხროვა არის ხელისუფლების სათავეში. მაგრამ ისინი ვერ დაბრუნდებიან. ვერასოდეს ეს დაიმახსოვრონ მათ ძალიან სიღრმისეულად. ჩვენ ეხა რეალურად რაც ვნახეთ, აი ბოლო დღეების განმავლობაში, რაც აქაც ვახსენეთ და არაერთხელ გვითქვამს, ის ასე ვთქვათ პოლიტიკური ნიღაბი თუ შირმა, რომელიც მორგებული ქონდა აი ამ ფსევდო ჟურნალისტებს, რომ თითქოს არიან კრიტიკული მედია, თითქოს ესენი არიან თავისუფალი მედიის წარმომადგენლები და ჟურნალისტური სტანდარტი, მაღალი ჟურნალისტური
სტანდარტის დამცველები, აღმოჩნდა, რომ თურმე ისინი ზუსტად ისეთივე რევოლუციონერები არიან და ისეთი ნეობოლშევიკები არიან, როგორც ჩვეულებრივი ნაცაქტივისტები, რომელიც არაერთი გვინახავს, ხო? ანუ რეალურად მათ უკვე არ მიაყენეს ძალიან ცუდი, ძალიან დიდი ზიანი ზოგადად ჟურნალისტიკას საქართველოში. ვაბაგზე არიან წასული, იმიტომ რომ მეტი რესურსი აღარ დარჩათ. ნახეს, რომ ეგრეთ წოდებული სამოქალაქო აქტივისტები, ანუ იგივე პარტმუშაკები, რომლებიც ყავდათ, მანამდე სირცხვილია და სხვა, ესე ვთქვათ, ბოდიში მაყურებელთან შპანა, ნაცშპანა, ვერ ასე ვთქვათ, უზრუნველყეს პროტესტის მუხტის აწევა, იმიტომ რომ განათლება აკლია უმეტესობა მათგანს და მართლწერაც კი არ იციან, ლოზუნგების დაწერაც კი არ იციან და ეხლა გამოიყვანეს შედარებით ინტელექტუალური ნაწილი, ამ ტელეწამყვანების ნაწილი, ხა რაღაცა სამნი ერთიანდებიან, ეს ფორმულა მთავარი და TV პირველი, ხვალ რაღაცა საერთო კარავს გასვლიან სტუდიას ქუჩაში. შაპიტო, ხო? შაპიტოს კარვებიც არის და იქნება ეს სამი ნაც შაპიტოური ტელემაუწყებლობა, რაც მანამდე იყო, მაგრამ ეხლა ბოლო შანსი აქვს, ეხლა მანიპულაციურად იყენებენ თუნდაც სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებას, რომ ვითომ სანქციები წესდება, არა და იმ კაცმა პრაისმა გასცა სტანდარტული პასუხი შეკითხვაზე, ვიდრე თუ არ დაიჯებია, რა თქმა უნდა, სანქცია იქნება, მაგრამ ჯერჯერობით არ შეშლილა საქართველოს სასამართლო სისტემა და არც საგამოძიებო სტრუქტურები, რომ გამოუშვან დამნაშავეები. ასე რომ ყველაფერი ფსევდოა და აქ ბოლო გაბრძოლება. კიდე რაღაცას ეცდებიან, რომ კიდე შექმნან ფონი, იოანე, კიდე ვილაპარაკებთ ამაზე, რომ ვითომ არჩევნები გაყავდა, მოიტაცეს და ბლა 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 მათი ასე ვთქვათ სტილიდან გამომდინარე ალბათ მოგვიწევს საუბარი, თუმცა მთავარი, რასაც ისინი ვერ ხედავენ, ის არის, რომ ამ ქვეყანაში საზოგადოების უმრავლესობას არ უნდა არანაირი ნაცრევოლუცია და მიხეილ სააკაშვილი კვლავ ხელისუფლებაში და როგორც ჩანს ამის დანახვა ძალიან ან უჭირთ, ან უბრალოდ არ უნდათ ამის დანახვა. მადლობა შენ. ფული აიძულებთ რომ ეს ან პასუხისმგებლობები. მადლობა შენ სტუმრობისთვის და საუბრისთვის. გია აბაშიძე ანალიტიკოსი იყო ჩვენი სტუმარი. მე ამით ორ შაბათამდე გემშვიდობებით. დროებით.